მოგესალმებით ეთერში ახალი 12-ზე თორნიკა გვერენჩხილაძესთან ერთად. ჟურნალისტ მეოდარ ჩაჩუას სახლში წუხელ გვიან საღამოს უცნობი პირები შეიჭნენ. საცხოვრებელ ბინაში დაბრუნებულ ჩაჩუას პირადი ნივთები არეული დახვდა. მისი განცხადებით ფული და ძვირფასი ნივთები არაა წაღებული. ჟურნალისტმა პოლიციას წუხელვე მიმართა და მიმდინარეობს გამოძიება. მეცხრე არხი ცოტა ხნის წინ იუწყებოდა, რომ მეოდარ ჩაჩუას უცნობი პირები ტელევიზიიდან თანამშრომლების შესახებ პირადი ინფორმაციის გატანის მიზნით აშანტაჟებდნენ. ტელეკომპანიამ ინციდენტის გამოძიების თხოვნით საქართველოს მთავარ პროკურატურასაც მიმართა. და რა მოხდა მეოდარ ჩაჩუას სახლში, პირდაპირ ეთერში მალხაზ ჭკადუა ისაუბრებს. მალხაზ, მოგესალმებით. თორნიკე, გუშინ გვიან ღამით სახლში დაბრუნებულ მეოდარ ჩაჩუას ბინა არეული დახვდა. წიგნები გადმოყრილი, ნივთები, რომლებიც მას ეკუთვნის და ასევე მის მეუღლეს ეგდო. რაც ყველაზე უცნაური არის ამ ისტორიაში, ის გახლავთ უცნობ პირს თუ პირებს, სავარაუდოდ ჩვენ შეგვიძლია ჯერ ვისაუბროთ მათ რაოდენობაზე და შესაბამისად არც ვინაობაზე, მათ არ ხელი არ უხლიათ არც პირისთვის, არც ძვირფასეულობისთვის და არც კომპიუტერისთვის, რომელიც მისაღებ ოთახში იდგა. ფიქრობს, რომ ეს არ იყო ქურდობა, ეს არ იყო ჩვეულებრივი ქურდობა, რომლებიც ხდება ხოლმე მითუმეტეს აგვისტოს პერიოდში, როცა მოსახლეობა გასულა დასასვენებლად. მას ეჭვი აქვს, რომ ეს შესაძლოა უკავშირდებოდეს იმ ინციდენტს, როცა მას რამდენიმე კვირის წინ ერთ-ერთი უწყების თანამშრომლები, კონკრეტულად რე შინაგან საქმე და სამისოს თანამშრომლები, ხდებოდნენ და სთხოვდნენ პირადი ინფორმაციის მიწოდებას თანამშრომლებზე. ჩვენ შეგვიძლია ის კადრები ვნახოთ და ასევე ის პირველი კომენტარი, რომელიც შემთხვევის ადგილას ნოდარ ჩაჩუამ გააკეთა. პირველი ნახე იმის ფარდა და რაც საეჭვოთ მე ჩვენა, რომ იყო ჩამოგდებული და ტელეფონზე, ანუ ვისაც ველაპარაკებოდი იმას, უთხარი კიდევაც, რომ ჩამოგდებულია, შემოვედი ეგრევე, შემოვაღე ეს კარი, ამ გას ავკეტავ მე საერთოდ და ხედავ პირველი სიგნალი იყო და რაც მომხდა თვალში იყო ეს ფარდა თვითონ ჩამოისდა აქ, რომ რაღაცა ჩამოწოლილი იყო და ვიფიქრე, რომ უცებ მეგონა, რომ ვიღაცა იწვა საერთოდ და გავაღე ეს ავანთე შუქი და რომ დავინახე ჩამოგდებული ისა, მივიხედე და აი ესე გადმოკრილია ყველაფერი, აბსოლუტურად გადმოკრილია წიგნები, ფურცლები, არაფერი იქვე სადაც ის არის გადმოკრილი არის მეორე კარადის კომპიუტერის მაგიდის ისიც და იქიდო ფულიც, ოღონ არ იყო ფული ჩამალულა თქვათ ისე იმაში, ის თვითონ ბაბკა ზევითა იმაზე იდო და ის აგერ ქვევით ებდო და ნახე და ფული ყველაფერი ის არის. ორ წელწად ნახევარი ამბინაში ცხოვრობდა, ეგეთი ფაქტი ჯერ არ მინახე არ შემთხვევა. ვაქვი არის ოქროს რაღაცა ის იყო, მაგრამ აქვე ამაშივე აფერი არ არის თვითონ ის წაღებული ყველაფერი დევსად, რაც უაი ანუ არც არის არაფერი, სხვა არაფერი ის არის. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ უნობა პირმა პირებმა ბინაში რეაქციეს, რომ კარი არ არის შემტროული, შესაბამისად ჩაჩუა ფიქრობს, რომ შესაძლოა მათ ქონდეთ, მათ ქონოდათ თქვათ გასაღების დუპლიკატი ან გადმოძღვენ ბინაში აი, თუმცა ამას გამოძიება და აგენს შემთხვევიდან რამდენიმე წუთში ნოდარ ჩაჩუამ გამოიძახა საპატრულო პოლიციის ბრიგადა, ისინი შემთხვევის ადგილას რამდენიმე წუთი მოვიდნენ აქვე მის საცხოვრებელ ბინაში, გამოცხადდნენ ის პირები, რომლებიც არიან დამაკავშირებლები, ასე ვთქვათ, ნოდარ ჩაჩუასა და ბინის მეპატრულებს შორის. მე აყურებელს ვეტყვი, რომ ნოდარ ჩაჩუას ეს ბინა ნოდარ ჩაჩუას არ ეკუთვნის, ის დაახლოებით 3 წელია ამ ბინას ქირაობს და აქ ცხოვრობს მეუღლესთან ერთად. ეს პირები აცხადებენ, რომ მათ არ იციან იმ ადამიანის შესახებ, ვისაც შესაძლოა ქონდეს მეორე გასაღები ბინის შემთხვევიდან შემთხვევის და რამდენიმე წუთში ადგილზე მოვიდა ასევე მეცხრე არხის გენერალური დირექტორი კახა ბექაური. მან პრინციპში გაიმეორა ის რაუდიც ნოდარ ჩაჩუამ გამოყვა ბინაში შეჭრასთან დაკავშირებით. მან როგორც ჟურნალისტმა, მან ისევე როგორც ჟურნალისტმა ეს ამბავი დაუკავშირა ორი კვირის წინ მომხდარ ინციდენტს. ერთი 3 წელიწადი იქნება და პატრონი თვითონ ცხოვრობს საბერძნეთში. გასაღები ზუსტად არ მახსოვს, მეორე ქონდა და ნათესავს მიოცია. მსგავსი შემთხვევა თუ გასაღებად თქვა და ახლა მოხდა თქვენ ახლა ცხოვრობს და არა ესეთი რამე არასდროს არ იყო ჩვენებაში. ფიქრობ, რომ ეს არის გაგრძელება იმ მოხალისის და შანტაჟის, რომელსაც ადგილი ქონდა ნოდარ ჩაჩუას მიმართ და რომელსაც მიმდინარეობს ავტრულია სისხლის სამართლის საქმე და მიმდინარეობს გამოძიება. ეს არის ფაქტიურად პასუხი გამოძიების, კერ გამოიძია საქმე რეალურად იმ მუქარის და შანტაჟის, არამედ ამით ეს არის პასუხი ფაქტობრივად და ეს არის გაგრძელება.
საპატრულო პოლიცია გამოიძახა კრიმინალისტების ჯგუფი, რომლებიც ბინაში მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ და აიღეს თითის ანაბეჭდები, ასევე დალუქეს ნოდარ ჩაჩუას კუთვნილი კომიტეტი და ის ექსპერტიზაზე გადააგზავნეს. ნოდარ ჩაჩუას კითხავდნენ მთელი ღამის განმავლობაში ასევე სამართლდამცველები, ის არის სამგორის პოლიციის მეორე განყოფილებაში. მისი ადვოკატი გიორგი როსტომაშვილი ამბობს, პრინციპში ასევე იმორებს იმ არაოს, რომელიც ადრე ნოდარ ჩაჩუამ და შემდგომ კახაბეკაურმა გამოთქვეს. თუ რასაც ხადებდა გიორგი როსტომაშვილი უკვე დაკითხვის შემდეგ, ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში შემოგთავაზოთ. ფაქტურა საგამოძიებო ქმედები მიმდინარეობდა მთელი ღამის განმავლობაში. დილას უკვე დავიკითხეთ ასევე შესაბამის დაწესებულებაში, სოსოს რაიონულ განყოფილებაში, სადაც მივეცით ჩვენება აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით. ჩვენს მიერ მიცემული ჩვენების შემდგომ ველოდებით უკვე შესაბამის რეაგირება სამართალდამცავი ორგანოებით. თუ რა მუხლით აღძრა პოლიციამ ნოდარ ჩაჩუას ბინაში შეჭრასთან ჭრისთვისთან დაკავშირებით ჯერჯერობით უცნობია. ჩვენ ვეცდებით ეს ინფორმაცია მოიპოვოთ ჩინაგან საქმეთა სამინისტროსგან. მთელი დღის განმავლობაში მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ 2-3 კვირის წინ მეცხრეახმა გამაურა ის ფაქტი, რომ ნოდარ ჩაჩუას თან დაკავშირებით და შემდეგი რამ ჩინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები ცდილობდნენ მისგან შანტაჟის გზით ამოიღოთ ის ინფორმაცია, რომელიც შესაძლოა დისკრედიტაციისთვის გამოიყენებინათ, როგორც მეცხრეახის ასევე ქართული ოცნების დისკრედიტაციისთვის. ჩვენ მუშაობთ თემაზე და მთელი დღის განმავლობაში მაყურებელს შესთავაზებთ უახლეს ინფორმაციას. მადლობა მალხაზ, ეს მალხაშ ჭკადუა იყო ჩვენ ნოდარ ჩაჩუას საკითხს კვლავ დაუბრუნდებით შემდგომ გამოშვებაში. პოლიცია ქართული ოცნების ტყიბულის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ელისო ჩაფიძე ლიკვიდაციის გეგმაზე საუბრობს. მაქვს მასალა, სადაც სპეცსამსახურების მიერ ჩემი ლიკვიდაციის გეგმაზეა საუბარი. ამის შესახებ ტყიბულში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ელისო ჩაფიძე გაზეთ ყველა სიახლესთან ინტერვიუში აცხადებს. ხელისუფლებამ ჩემს წინააღმდეგ ბრძოლა ბინძური მეთოდებით დაიწყო. გასულ კვირას მოიპოვეთ ინფორმაცია, რომ ჩემს სიცოცხლეს საფრთხე ემუქრება. ხელთ მაქვს მასალა, სადაც სპეცსამსახურების მიერ ჩემი ლიკვიდაციის გეგმაზეა ლაპარაკი. ეს მასალა უკვე გადავეცით რამდენიმე საელჩოს, სწორედ თავდაცვისთვის გადავწყვიტე ინფორმაცია გამავრცელებინა. აგრეთვე მინდა განვაცხადო, რომ მტკიცებულებები ტყიბულში არ ინახება და საიმედო დაცულ ადგილას არის, აცხადებს შაფიძე. არსებობენ მოწმეები და მაქვს ამ იმთათბირის ჩანაწერი, რომელზეც ტყიბულის კუდის უფროსი კობა შარვაძე თანამშრომლებს ავალებს, დეტალურად შეისწავლონ ჩემი გადაადგილების მარშრუტი, გაარკვიონ ჩემი ავტომობილის ტექნიკური მხარე, სად ვაყენებ ავტომობილს და რომელ მხარეს ვჩდები მანქანის სალონში, აცხადებს დეპუტატობის კანდიდატი. ქართული ოცნების წარმომადგენელს ფიზიკურად გაუსწორდნენ კოალიციის აბაშის მაჟორიტარობის კანდიდატის ირაკლის საბულოას სოფელ მაიდანის მოსახლეობასთან შეხვედრისას სკოლის დარაჯმა კაკუნა ჯანგველაძემ სიტყვერის შეურაცხყოფა მიაყენა შეკრებილებს, ხოლო მისი ძმა ქართული ოცნების წარმომადგენელს სოფო ჯანგველაძეს ფიზიკურად გაუსწორდა. თითოეულების განცხადებით სკოლის დარაჯი ნასვამი იყო. ცდილობ ზოგი პიროვნება, რომ არეულობა მოახდინოს ხალხში, ალბათ ნაციონალებიდან რა თქმა უნდა, ხო და ძაბავს სიტუაცია. მოხდა ინციდენტი, ეს ინციდენტი იყო პროვოცირებული ხელისუფლების მიერ და ჩვენ ამასთან დაკავშირებით მოგვიანებით აუცილებლად გავაკეთებთ კომენტარს. ოზურგეთში ერთ-ერთი საკანცელარიო მაღაზიაში ვაკიჯვრის რწმუნებული ვანო მდინარაძე გაურკვეველი მიზეზით პირადობის ასლებს აკეთებდა. ამ ფაქტს შემთხვევით ინფოცხრის გადამღები ჯგუფი შეესრო, რომლის დანახვაზეც მან სასწრაფოდ გადამალა რამდენიმე ათეული ასლი და 10-მდე პირადობის მოწვევა, ხოლო თავისი ვინაობისა და თანამდებობის გამხელა არ ისურვა. გამგებლის განცხადებით ყველა პირადობა მას ეკუთვნის. ხომ არ იცით ეს პიროვნება ვინ არის თქვენ? მე ვიცი, რომ ნათესავია ჩვენი პროცესი. დიახ, სახელმწიფო გვარი ხომ არ იცით? როგორია? თუ შეიძლება სახელმწიფო გვარი? ბანოქია, მაგრამ გვარი ხეო. რატომ მაგრამ? აქვს პიროვნებას სხვისი პიროვნებები, აგეთებს ასლებს. თემი პიროვნება გადაიუძე მაგის უბრალო მაგ. სეგიგია თუ პასუხო? კომენტარს არ ვიცი, იმაკეთ ფეს სამსახურს. ეს სამსახურმა რა უნდა მიპასუხოს? თქვენ რატომ წამოიღეთ ამდენი პირადობები? ჩემი პირადობას მე გადავიღე. თქვენი არ იყო იქ, უამრავი იყო. ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილის ზუგდიდში იმყოფება. კოალიციის ლიდერმა ზუგდიდის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატად ირაკლი ალასანია დაასახელა. ივანიშვილი მოსახლეობასაც შეხვდა, უფრო დაწვრილებით პირდაპირ ეთერში პაატა ლაგვილავა ისაუბრებს. თორნიკე, ივანიშვილმა ზუგდიდში რამოდენიმე წუთი წინ წარადგინა მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად ირაკლი
ალასანია. მან აღნიშნა, რომ ირაკლი ალასანიას აქვს ყველანაირი თვისება იმისთვის, რომ ის იყოს ზუგდიდის მაჟორიტარობის დეპუტატი და ზუგდიდელებს მიულოცა ეს ფაქტი და მოუწოდა მას რომ ალასანიას ფარი დაუჭირონ. ირაკლი ალასანიას წარდგენა დღეს მისი ბაბუის სახლში სიმბოლურად მოხდა, სწორედ აქ წარადგინა კოალიციის ლიდერმა ალასანიამ მაჟორიტარობის პოსტზე. რაც შეეხება შეხვედრას ალასანიას წარდგენამდე, შეხვედრა ბიძინა ივანიშვილმა შეხვედრა გამართა ზუგდიდელებთან 500-მდე ადგილობრივი დაესწრო ამ შეხვედრას. ივანიშვილმა მათ ქვეყანაში მდინარე მოვლენებზე უამბო, აღნიშნა რომ მედია სწორედ უნდა იყოს დღეს თავისუფალი და კოალიციის გამარჯვების შემთხვევაში მედიას ის გაათავისუფლებს და იქნება ძლიერი მეოთხე ხელისუფლება, აღნიშნა ივანიშვილმა. მანას ხაზი გაუსვა იმას, რომ აფხაზეთი ყველაზე ახლო საზღვარი, აფხაზთან ყველაზე ახლო საზღვარი სწორედ სამეგრელოსთან არის, ამიტომ ხიდი სამეგრელოდან უნდა გაიდოს აფხაზეთზე და აფხაზ ხალხთან ჩვენ ურთიერთობები უნდა დავამყაროთ, აღნიშნა ივანიშვილმა. ჩვენ ახლა შესაძლებლობა გვაქვს მოვისმინოთ ბიძინა ივანიშვილის გამოსვლები ზუგდიდში. ეს კაცია, რომელიც 18 წლის მამასთან ერთად იბრძა სოხუმში საქართველოს მთლიანობის აღსადგენად. ეს კაცია, რომელიც მამაც, რომელიცაც 18 წლის ასაკში იყო, შეეწირა საქართველოს მთლიანობას თავისუფლება. რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრას, პროვოკაციების გარეშე არ ჩაულია. ქალბატონები იყვნენ აქ მოსულები, რომლებიც ასევე ჩვენ შევნიშნეთ ოდიშის და ორულუს შეხვედრებზე. ისინი ჩასვლას ცდილობდნენ დღევანდელი შეხვედრის. ამ ამსახველ კადრებს ჩვენ მომავალ გამოშვებაზე შემოგთავაზებთ. ეს ქალბატონები სკანდირებდნენ, რომ ბიძინა ივანიშვილი რუსული პოლიტიკის გამტარებელია და ამიტომ მას ზუგდიდში არ მოესვლება. ამსახველ კადრებს, როგორც გითხარით, უკვე მომავალ გამოშვებებზე შემოგთავაზებთ. მადლობა პაატა. პირდაპირ ეთერში ზუგდიდიდან პაატა ლაგვილავა საუბრობდა. მაშასე ქართული ოცნების ზუგდიდის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ირაკლი ალასანია იქნება. პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლების მორიგის შემთხვევა ამჯერად ბათუმის დელფინარიუმში ახლა დანიშნულმა დირექტორმა ნინო სალუქვაძე სამსახურიდან მამის პოლიტიკური შეხედულებების გამო დაითხოვა. როგორც დავით სალუქვაძე აცხადებს, მასზე და მის შვილზე მას შემდეგ დაიწყო ზეწოლა, რაც ის ქართულ ოცნებაში გაწევრიანდა. ინფო 9 ორი დღის განმავლობაში ცდილობდა დელფინარიუმის დირექტორის გელა ბოლქვაძის ჩაწერას, თუმცა შედეგოდ დელფინარიუმის პრესამსახურის ბერდე კუტუბიძის განმარტებით დირექტორი აღნიშნულ საკითხზე კომენტარისგან თავს იკავებს. ჩემი ქალიშვილი ნინო სალუქვაძე მუშაობს დელფინარიუმში, უბრალოდ მუშაობდა დელფინარიუმში. ის მენეჯერად რამოდენიმე ხნის წინ დაიწყო მას ზეწოლა ხარები. რამეთუ მე გახლავართ ქართულოსების ერთ-ერთი აქტივისტი. ჩემი მოღვაწეობის გამო ჩემს შვილს შეექმნა სამსახურებრივი პრობლემა. გეუბნები რომ აი თითქოს ვარ, ძოვაკადა რო არ ვიყავო, თვითონ იკავებს თავს კომენტარისგან. მე საკადროსულებთან დაკავშირებით ვერ ჩაგეწერე, იმიტომ რომ ამას არ შედის ჩემ კომპეტენციაში რა. დაჩი ცაგურია მასზე განხორციელებულ თავდასხმას უდესიანის სახლთან გამართულ აქციას უკავშირებს. ცაგურიას განმარტებით შემთხვევა დაახლოებით საღამოს 10 საათზე ბეთანია კოჯრის გზაგასაყარზე მოხდა. მუქიფერის X5-მა უფლებადამცველს გზა გადაუკეტა, ხოლო შიგ მსხდომ ადამიანებმა ავტომობილიდან მისი გადაყვანა სცადეს. თუმცა ცაგურიას განცხადებით მან ავტომობილი დაძრა და თავის დაღწევა მოახერხა. შემთხვევის შემდეგ მან პოლიცია გამოიძახა, მომხდარზე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. ერთ-ერთმა შემოუარა ეს აქედან წრე მანქანას და წრე რო შემოუარა, ერთ-ერთმა დაიძახა, კიკი ეს არის, ეს არისო და ამ ეს არისზე დავეჭდი უკვე რაში იყო საქმე და ძრავი არ გამომირთია სიჩქარეში, ჩავაგდე და შევეცადე გაქცევას იქიდან და ამ დროს შემოხტნენ ისინი მანქანებს, მანქანას შემოახტნენ, ორი მათგანი ფანჯრები ჩამოწოლნქ და ერთი ჩემი მხრიდან, მეორე გვერდითა მხრიდან და მე რო დავძარი, ისინი ვეღარ გაძლეს ის და იძულებული იყვნენ გაეშვათ მანქანის ცხელი ალბათ, მაგრამ ერთ-ერთმა იქითა მეორე ძღოლის გვერდითა კარზე ეგრეთ წოდებული სახელური მომიტეხა, ამ ჩაჭიდებული რო იყო ალბათ მაგის გამო და აი ნათითურები რაღაცა ყველაფერი ეტყობა მანქანას. დღეს ძალიან საეჭო დაემთხვა დღევანდელი დღე უდესიანის სახლთან გამართულ ჩემს აქციას.
Finanstam ministri Aleksandre Khetaguri, energetikis ministri Vakhtang Balavadze, kholo qopili finanstam ministri Dimitri Gvindadze Gilauris moadgile tvano merabishuma tanamshomlebs akhali ministrebi tsarudgina. Upro dazrulebit sakadro gadaadglebebze pirdapir etershi tamuna Iluridze isaubrebs, tamuna mogesalmebit da gismet. Ministrთა კაბინეტის ორ ახალ წევრს თანამშრომლები უკვე იცნობენ. ცოტა ხნის წინ პრემიერ-მინისტრმა ფინანსთა სამინისტროში ყოფილი ენერგეტიკის მინისტრი ალექსანდრე ხეთაგური წარადგინა და მის დამსახურებებზე ისაუბრა. როგორც ვანო მერაბიშვილმა აღნიშნა, 2007 წლიდან მას შემდეგ, რაც ალექსანდრე ხეთაგური ენერგეტიკის მინისტრის პოსტზე მუშაობდა, ეს სამინისტრო იყო წარმატებული და საჭიროა, რომ ამ სამინისტრომ და ასევე ფინანსთა სამინისტრომ ეს კურსი შეინარჩუნონ. როგორც პრემიერმა განაცხადა, ახალი მინისტრი ალექსანდრე ხეთაგური შეინარჩუნებს აღებულ კურსს, რადგან ქვეყანა სტაბილურობის, ფინანსური სტაბილურობის თვალსაზრისით ერთ-ერთი ლიდერია მსოფლიოში. რაც შეეხება ენერგეტიკის მინისტრის პორტფელს, მას ჩაიბარებს ყოფილი დეპუტატი ვახტანგ ბალავაძე და პრემიერმა ახალი მინისტრისგან მოითხოვა, რომ სამინისტრო გაცილებით საჯარო გახდეს მოქალაქეებისთვის. არ არსებობს არც ერთი საქართველოს გავსი ქვეყანა, უფრო მეტი საერთოდ არ არსებობს მსოფლიოში ქვეყანა, ვინც თუნდაც ნავთობი კონდეს დიდი რაოდენობით, თუნდაც გაზი კონდეს დიდი რაოდენობით, თუნდაც ალმასი, ოქრო, ვერცხლი და სხვა ამრავი სასარგებლო წიაღისეული, რომ შეძლოს 7 წელიწადში 20-ჯერ გაზარდოს სახელმწიფო ბიუჯეტი. მაგრამ ეს კიდევ ერთხელ ვიზრდით, ეს არ არის საკმარისი ჩვენი ვალდებულება, შევინარჩუნოთ ზდის ასეთივე ტემპი. ჩვენ გვინდა მაქსიმად გავამარტიოთ და მოქალაქეებისათვის, ქართველი საქართველოს მოქალაქეებისათვის, გლეხებისათვის, მეწარმეებისათვის გავხადოთ ძალიან მარტივი და ლიბერალური სისტემები, რათა მათ გამოიყენონ საქართველოს ბუნებრივი რესურსები, რათა გადიდებდნენ, მიიღონ სარგებელი, მიიღონ სიკეთე. რაც შეეხება დიმიტრი გვინდაძეს, ფინანსთა ყოფილ მინისტრს, ის დაიკავებს საპარტნიორო ფონდის დირექტორის ნიკა გილაურის მოადგილის თანამდებობას. პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა დიმიტრი გვინდაძე ცოტა ხნის წინ პარლამენტში წარადგინა. მე შეგახსენებთ, რომ საპარტნიორო ფონდს ბოლო ერთი თვის განმავლობაში გადაეცა 4 სახელმწიფო მსხვილი საწარმოს ქონების განკარგვის უფლება. ჩვენ დავინტერესდით და დიმიტრი გვინდაძეს ვკითხეთ, თუ რატომ გაფართოვდა საპარტნიორო ფონდის უფლებები ბოლო დროს ასე მნიშვნელოვნად. ამაზე მიდის საუბარი. არა, გადაწყვეტილება ჯერჯერობით არ გადახედულა, მაგრამ ამაზე მის მუშაობა, ნახოთ, ჯერჯერობით უბრალოდ ვერაფერს ვერ გეუბნებით, მაგრამ არ მახსოვს ვერავთარო მსხლობას, თქვენ გახსოვთ ალბათ, ვერ მახსოვს. დიმიტრი გვინდაძე ფინანსთა მინისტრის მოვალეობას ბოლო 1 წლის განმავლობაში ასრულებდა, ახლა ის საპარტნიორო ფონდში მუშაობს, რაც შეეხება მინისტრთა კაბინეტის ორ ახალ წევრს. ისინი დღეიდან შეუდგებიან მუშაობას. მადლობა თამუნა, საკადრო ცვლილებებზე თამუნა ილურძე საუბრობდა. პრეზიდენტის მთავარი ოცნების ასრულება იწყება მიხეილ სააკაშვილის განცხადებით, რამდენიმე დღეში ლაზიკას მშენებლობა შეეყრება საფუძველი. ამის შესახებ პრეზიდენტმა ანაკლიის პატრიოტულ ბანაკში განაცხადა, რომელსაც ოლიმპიელებთან ერთად ესტუმრა. სააკაშვილის განცხადებით ახალი ქალაქი ფოთის გაგრძელება და მთავარი ეკონომიკური ცენტრი იქნება. პრეზიდენტი დარწმუნებულია, რომ მომავალში ლაზიკა საქართველოს სიამაყე გახდება. მიხეილ სააკაშვილი ბეთჰილში უკვანის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებსაც გამოეხმაურა. საქართველოს ყავს ოლიმპიური ჩემპიონი, ვერცხლის და ბრინჯაოს მედალოსნები და სხვადასხვა დისციპლინაში ბრინჯაოსთვის მებრძოლ ტურში გასული ოლიმპიელებიც. თუმცა ერთის გამოჩნდა, რომელმაც მსოფლიო რეკორდი დაამყარა სასტუმროს ფანჯრიდან სიმაღლიდან ხტომაში, განაცხადა პრეზიდენტმა. ბრინჯაოს მედალოსნები ჩვენ რამდენიმე დღეში აქ იწყება ჩემი მთავარი ოცნების განხორციელება. ახალი უმშვენიერესი ქალაქის ლაზიკას შერევლობა. ლაზიკას იდეა, ეს არის საქართველოს იდეა და მათ შორის ეს არის საქართველოს ერთიანობის იდეა. მე ძალიან ვამაყობ ჩვენი ოლიმპიელებით. ხინჩაგაშვილი, გოგშელიძე, ლაშა შავდათუაშვილი. ეს არის სოფლიოში ყველაზე მაგარი ღონიერი ტიპი საერთოდ და არის გორიდან კარალეთიდან. საერთოდ რამე საქმეს როა ირჩე, აბსოლუტურად ყველაფერი უნდა მოიკლო. შენ თავი უნდა ჩაღუნო, ბევრი იშრომო და ღმერთის ხალობით ყველაფერი დაგიფასო. აი რა მაგარი კაცია. ცინა რაბულაძე პრეზიდენტთან შეხვედრას 6 თვეა უშედეგოდ ცდილობს. ანაგლიაში მცხოვრები ქალბატონი დაკარგულ შვილს გოგიტა აბულაძეს ეძებს. აბულაძეს გასაჭირის შესახებ საკუთარი სახლის ღობეზე აქვს დაწერილი. ქალბატონის თქმით, მიხეილ სააკაშვილის ანაგლიაში ვიზიტის ამბავი შეიტყო და მასთან შეხვედრა გადაწყვიტა. თუმცა ზუგდიდის პოლიციის სამმართველოს უფროსმა ლევან ქირიამ გადაადგილება შეუზღუდა და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. აბულაძე ამბობს, რომ შვილის გაუჩინარების შესახებ სრულ ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტროს კონტროდაზვერვის სამეგრელო ზემოს ფანტის სამსახურის უფროსი მალხას კვაჭკო
პაჭკორია ფლობს და მისი პრეზიდენტთან შეხვედრის ყველა მსვლელობის ჩაშლა სწორედ პაჭკორიასთვის ხელის დაფარებას ემსახურება. პოლიციის თანამშრომლების შეჭრის ამსახველი მასალა ოჯახის ერთ-ერთმა წევრმა გადაიღო. რამდენჯერ ვცადე პრეზიდენტთან მინდოდა მიახლოება და აწერილი ხელში მიგავ. ამის გადაცემა მინდოდა. მოჩივდნენ უცბადეს. 15-10 კაცის ქვევით არ იქნებოდა იმდენ. აქ მომკიდეს ხელი, გადამიბრუნეს ხელი და მათრიეს დედა იქით, მათრიეს. ვინ იყვნე და ამას მეთაურობდა დედა ზუგდიდის პოლიციის განყოფილების უფროსი ლევან ქირია, აი ეს ვიცანი. აი ის ხელმძღვანელობდა. იმან პირადად მე მითხრა. არ შეგარჩენო ამასო, ამას რო აკეთებო ის შე ჭუჭიანი ქალო. შე ჭუჭიანო ქალო, შე ვირთხავ. აი ასე მითხრა. აი ამ სისტემის. სასაგი ყვანეს ქალბატონო. აი იქ სახლის უკან წამიყვანეს და იქ დამაკავეს. მერე აქ იყო კედი კიდევ ჩემი შვილიშვილის ხმარი და იმას უთხრეს რომ თქვენ ამ საღამოს არ გინდათო ძილიო. ეს კირია მოხდა. აჰ, ზუსტად კირია მოხდა. აი ეს. ექსვითვეა დედა აქ მიწერია ყველაფერი. ექსვითვეა რაც მე შვილი დაკარგული მყავსა. ეს ყველაფერი იცის კონტაზვერვის უფროსმა. მალხას პაჭკორია. ყველაფერი სად არის ჩემი შვილი? ცოცხლობს თუ არ ცოცხლობს? სად წავიდა და რაზე წავიდა? ეს იცის ყველაფერი. იმან. ამის გულისთვის რომ იმ კაცს რო არ ჩავარდეს რაღაცა, არ უნდათ რო გაიგოს ეს ჩემი მდგომარეობა პრეზიდენტ. სოლიდარობა ქეთო გადელიას ამ სლოგანით ავლაბარში პრეზიდენტის რეზიდენციასთან აქცია გამართა აქციის ორგანიზატორი საინიციატივო ჯგუფი საზოგადოებრივი სოლიდარობა. ჯგუფის წევრები ქეთო გადელიას შვილის გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვალების ობიექტურ გამოძიებას მოითხოვენ. გარდა ამისა აქციის მონაწილეები გადელიას ზუგდიდში ძალის გამოყენებით გადაყვანასაც აპროტესტებენ. ჩვენ მოვიდით იმისათვის რომ ხარი დაუჭიროთ ამ ქალბატონს, გამოხატოთ სოლიდარობა მის მიმართ. მოვითხოვთ გამოიძიონ ეს საქმე, ეს ერთ-ერთი საქმე, რომელიც კიდევ გამოუძიებელია. ჩვენ საზოგადოების სოლიდარობა ჯგუფი და ადამიანები, ვინც ინტერნეტით გაიგო ამის შესახებ და შემოგვიერთდნენ, უცხადებთ სოლიდარობას და ყველაზე ამაზნენი კიდევ ის არის, რომ ესეთი ფაქტები საქართველოს არაერთია. ეს ნიშნავს იმას, რომ უსამართლობა ამ ქვეყანაში ძალიან დიდია. სამომისად ვაპოტესტებთ ამას და უცხადებთ სოლიდარობას ხალხთან კეთ კადელიას. საქართველოს ოლიმპიური ნაკრების წევრი ბეთქილ შუკვანი ლონდონში ჩავიდა და იქ სასამართლოში ჩივილს აპირებს ჯუდოისტმა იურიდიული დახმარებისთვის საადვოკატო კომპანიას მიშკონდა რეიას მიმართა. შუკვანი როგორც მსაჯების, ისე საქართველოს ოლიმპიური კომიტეტის წინააღმდეგ აპირებს სარჩელის შეტანას. ოლიმპიური ქარტიის მიხედვით სპორტსმენის პოლიტიკური ნიშნი დევნა კანონით ისჯება. შუკვანის მტკიცებით მას საქართველოს ნაკრების წევრები ქართული ოცნების მხარდაჭერის გამო ავიწროვებდნენ. ჩავალაგე ეს პატარა სუნკა, რაც ქონდა, დიდი სუნკაც არ წამომიღია. რაც მჭირდებოდა გზაში, ეგენი ჩავდები პასპორტი ესენი და მე ჩორნი ხოდი, რასაც ქვია, მაგიდან გავედი და რო ჩავედი პირველ სართულზე, დამხვდნენ იქ გარეთ ვიღაცები იდგნენ. პირველ სართულიდან ისევ მეორე სართულზე ავედი, გავაღე ეს ფანჯარა, ფანჯრიდან გადავხტი ეზოში და კიდე ეზოდან იყო პატარა გადასახტომი, გადასახტომიდანაც გადავხტი რა. პარტია თავისუფალი საქართველო მზად არის ნებისმიერ პოლიტიკურ ძალასთან საჯარო დებატებისთვის. ამის შესახებ დღეს გამართულ ბრიფინგზე პარტიის პოლიტიკურმა მდივანმა თენგიზ ომნიაძემ განაცხადა. მისი თქმით, უნდა შეიქმნას საჯარო დებატების ფორმატის გადაცემა, რომელიც როგორც ხელისუფლებას, ისე ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს ამომრჩევლის წინაშე პოლიტიკურ ოპონენტებთან საჯარო დებატების გამართვის საშუალებას მისცემს. ნებისმიერ პოლიტიკურ ძალასთან, ვისთანაც გვაქვს განსხვავებული პოზიციები, ჩვენ ვართ მზად საჯარო დებატებისთვის ნებისმიერ საკითხზე და ვფიქრობთ, რომ მაღალი პოლიტიკური კულტურის მქონე პოლიტიკოსებისთვის, ვისაც აქვს ამბიცია, რომ ქვეყნის მართვის პროცესებში იქნეს ჩაერთოს, არ უნდა წარმოადგენდეს პრობლემას ამგვარ დებატებში მონაწილეობა და ამდენად ჩვენ ველოდებით სხვა პოლიტიკური ძალების მხრიდანაც მზაობას. ქართული ოცნების ახალგაზრდულმა მოძრაობამ სახელმწიფო კანცელარიასთან საპროტესტო აქცია გამართა. მოძრაობის წევრები მიიჩნევენ, რომ ბიძინევანიშვილის მიერ გადარიცხული 80 მილიონი ლარი არამიზნობრივად იხარჯება. ახალგაზრდული მოძრაობის ლიდერმა ცოტნე ზურაბიანმა განაცხადა, რომ კახეთში დაზარალებული თითო ოჯახისთვის სახელმწიფომ 1400 ლარი გამოყო. კოალიციის ახალგაზრდული მოძრაობის წევრთა გამოთვლით თითო ოჯახს მინიმუმ 4000 ლარი უნდა მიეღო. კახელებს არ არის საკმარისი
გოგ ძალიან ლოგიკური კითხვა, საწავიდა ბიძინა ივანიშვილის მიერ გადარიცხული 80 მილიონი სახელმწიფო ბიუჯეტში. და მოუწოდებთ პრემიერ-მინისტრს, ახალ ფინანსთა მინისტრს, ეს თანხები მოახმარონ კონკრეტულად კახელი გლეხების გაჭირვებაზე და იმ უმძიმეს მდგომარეობის გამოსწორებაზე კახეთში და არა კოორდინატორების დამატებაზე ნაციონალური მოძრაობის ამომრჩევლების მოსყიდვაზე და იმ პროპაგანდის გაგრძელებაზე, რასაც ესე უსირცხულოდ აგრძელებს მიხეილ სააკაშვილი. როგორც მოგეხსენებათ, 80 მილიონი იყო გადარიცხული დაზარალებული ოჯახების დასახმარებლად და გამოცხადა, რომ 1500 ლარზე მეც თითო ოჯახს არ აძლევენ. ჩვენი გამოთვლებით წესით 4000-5000 ლარი მინიმუმ უნდა გადაერიცხოს თითოეულ ოჯახს. ჩვენ გვაინტერესებს სად წავიდა ის 80 მილიონი და რატო არ ერიცხება ხალხს ის რისთვის, რიც რაც საჭიროა. კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ვაკის რაიონში შალბა შავგულიძე მოსახლეობას მრგვალ ბახში შეხვდა და წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო. დეპუტატობის კანდიდატის განცხადებით მან ეს ადგილი სიმბოლურად შეარჩია, რადგან ამუბანშია დაბადებული და გაზრდილი და კარგად ისმის თუ რა პრობლემები აწუხებთ ვაკის მცხოვრებლებს. შავგულიძის თქმით, ქვეყანაში არსებული უსამართლობა უნდა დასრულდეს და საზოგადოება დანაშაულებრივი ხელისუფლებისგან უნდა გათავისუფლდეს. მე მომწონს წინა საარჩევნო პროგრამას პრიორიტეტები და მე უჭერ მხარს ქართულ ოცნებას. შალვა შავგულიძეს დიდი ხანია თვალყურ სვადონა პირადად არ ვიცნობ, მაგრამ მინახია მაგისი ბრძოლა ჯერ კიდე გერგულიანის საქმიდან მოყოლებული. ძალიან მომწონს მისი როგორც დეპუტატი, ჩემთვის ის ჯერ ერთი ეს არის იურიდიული განათლების და თან ისე პიროვნულადაც გაწონასწორებული კარგი ადამიანი ჩანს. ხაზი გაუსვი, რა არის გამოსასწორებელი, რა არის ჩვენ ქვეყანაში გადასარჩენი და აღნიშნე ასევე ის, რომ ამის გადარჩენა შეგვიძლია მხოლოდ ყველას ერთად დარაზმულ საზოგადოებას. საზოგადოებაში არის ძალიან დიდი ოპოზიციური განწყობა და არავინ რო არ უნდა დარჩეს სახლში. ყველა ის ადამიანი, რომელსაც აქვს თავისი განწყობა გამოსახატი ოპოზიციური, აუცილებლად უნდა მივიდეს არჩევნებზე და აფიქსიროს საკუთარი ხმა. ქართული ოცნების მაჟორიტარ დეპუტატობის კიდევ ერთი კანდიდატი სოსო ჯაჭვლიანი მოსახლეობას გლდანის პირველ მიკრორაიონში შეხვდა. მან მოსახლეობის შეკითხვებს უპასუხა და პრობლემების მოგვარების გზებზე ისაუბრა ჯაჭვლიანმა. გლდანელებს პირობა მისცა, რომ გამარჯვების შემთხვევაში მის მიერ ნათქვამი ყველა სიტყვა შესრულდება. შეხვედრის დასრულების შემდეგ გლდანის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატმა დიდების მემორიალი ყვავილებით შეამკო და აფხაზეთის ომის დროს დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგო. ჩვენ დაუპირდით ყველაფერ იმას, რაც ჩვენს პროგრამაში არის გაწერილი. აბსოლუტურად ყველაფერს დაწყებული, რომ სასამართლო უნდა განთავისუფლდეს, ბიზნესი უნდა განთავისუფლდეს. და ასე და ასე შემდეგ, რომელი ერთი ჩამოვთვალო? სოციალური დაზღვევა, სამედიცინო დაზღვევა. სააკაშვილმა ეს ყველაფერი ოთხზე გაამრავლა. მაგრამ რეალობა იცით რა არის? ადამიანი, რომელსაც უანგარო დააკეთებული 20 წლის განმავლობაში და უანგარო დააკეთებდა ყველაფერს, ეს ყველაფერი შესრულებადია. მომეწონა ყველაფერი, რა სილაპარაკა, მისაღებია ეს უბრალო ხალხისთვის, განელებისთვის. ძალიან სასიამოვნო პიროვნებაა თვითონაც, როგორც ადამიანი და ალბათ როგორც დეპუტატი კიდევ უფრო უკეთესი იქნება. ქართული ოცნება 19 აგვისტოს რუსთავში გასამართი აქციისთვის ემზადება კოალიციის ლიდერები მოსახლეობასთან საინფორმაციო ტიპის შეხვედრებს განაგრძობენ. რუსთავის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატმა ზვია ძიძიგურმა ადგილობრივების პრობლემები მოისმინა და მათ კოალიციის საარჩევნო პროგრამა გააცნო. პოლიტიკური გაერთიანება სააგიტაციო შეხვედრებს მთელი ქალაქის მასშტაბით ატარებს. აქცია კი რუსთავში შარტავას მოედანზე 19 აგვისტოს 19 საათზე გაიმართება. 3-4 წელიწადი ბინები აღწერილი არის, გაზომილი არის. დღესაც ველოდები, რომ ორდერი მომცეს. არანაირი პასუხი არ საიდან არის მის. რა უნდა ეშველოს ამ ჩვენ საწყალ ხალხს, ამ დევნილებს, ამაზე სიკვდილი თუ გვეწერა? აფხაზეთში დახოცილიყვნენ ეს ხალხი და ოსეთში დახოცილიყვნენ, ხო გვერდში უნდა ჩვენთვის? არა, საქართველოს მაგრატოვის დღესდღეობით მაგრატოვის და ერთი პიროვნება გამოჩნდა, რომელიც ეს საქართველოს, ესე იგი იმ პრობლემას, ყველა პრობლემას მოუხსნის, რაც კი არსებობს ჩვენი ერისათვის. თელმა უბანმა ჩაიცვა ქართული ოცნების მაისურები, არის ძალიან ისეთი მოლოდინი 19 აგვისტოს მიმართ და ფიქრობ, რომ რუსთაველები ძალიან სერიოზულ ამბებსაც მოისმენენ მომავალი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილისაგან.
Policist Anam Shomlevik, Ahechi Koalicia, Cartulios Nebis, Evers, Maso Brivatajer, Mebenamjat, Varlis Policia, Cartulios Nebis, Varlis Tabis Coordinators, Vasil Candelax, Mankana, Chamworth, or Asilarta Jarima. Robert Candelak, Ambopsis Mankanas, Prism Gomarubashi Marta, Tunsa Policia, Mankanis Chamworth, Mavis Mises, Visiara Prism Gomarubashi of Namichnia. Candelak is Gansa, the Bit Policia, Sabutevis Chamworth, Mankana, Telavisajar, Mosad Gomzagada Yukana. Cartulios Nebis, Varlis Tabshi, Mokhtars, Morik, Zetola Dapa, seven Policia, Shikom, and Sarakateben. Office na gamu di amedena patrolishon. Chau di gazit na amiza prokedina. Kana gamu idnen kontrole sabute. Vida chama sukos. Mitres na shomi kara da ose kera ngal gare ukes. Ago testi pito kwa kudis. Vida na shomi kara da makana ugad mere mitres. Makana gada se mule zebina ze. Vigad muksa zebina ze. Ukitre mitres keli shpule magad muksa makana zebina ze. Da una tsavi vota jari mus. Pakti urat is mukara. Რომელთაც და ემუქრებიან ჩვენი ოცნების, ქართული ოცნების წევრებს და თანამშრომლებს, დაიწყეს ამ მუქარის განხორციელება, ანუ დაიწყეს რეპრესიები იგივე მეთოდებით, ძალადობით, ჩამორთვევით მანქანის, დაშინებით. Cartul Yotsnevis Caspis, Ahalgas Dulum Organization Caspis, Cementis Carhanas and Sabrotes to Axia Gamart, Ahalgas Lebis Gans Halebis, Cementis Carnis, Helms Ronel Banakis Valde Bulebs Arasulebs, Kazo Period Lot, Aritsuleba Piltre Vidis Gamots, Kamo Opilim Twerian, on the endocrinologurda, Oncologur Sartresuk Nismos Aleobas, Amastan Quality is Terebis Gans Hadebit, Carhanashi Dasak Mabulia Gilobrevis, Roudenbach, Ovals Lura Tildeba. Caspelebis umetesoba ari daavadebuli endokrinologiuri daavadebit, onkologiuri daavadebit, piltobis daavadebit. Rats ai qvel qovelgvan mashtabebs otsildeba es monatsemebi, protsentulad artsit rayonshi ar ari imdeni onkologiuri daavadebi daavadebuli adamiani, randomis ari Caspis rayonshi. Respublikis sva sva samedicino instantsiebs dafiksirebulia ro ak kibos momateba aris gatsilebit, magra magali da gulsis zarqta daavadebebia momatebuli, gatsilebit didi protsent. Korshi Tseretlis Kuchis, rehabilitatsiya ze momushave 50 tslis mamakatsi meore sartulidan gadmovarda incidenti daakhlobits agamos 6 saatze moxta. Levan Nikuradze meore sartulze aivnis moajirs ghebavda, radrosats pekhi dausta da moajiridan gadavarda. Dazralebuli sasrabo dakhmarebis brigadam Goris samedicino hospitalshi gadaiqvana misi mdgomareoba amdromde mzimia. Arvis me mitkhes ro chamuardaoda arvis. Moveti sasrapom gavidau. Საჭრელის გამგებლის ზურაბ ცერცვაძის მორიგი ხმაურიანი შეხვედრა რაიონის მოსახლეობასთან, ამჯერად ზურაბ ცერცვაძე სოფელ ჩიხაში იმყოფებოდა. Მოსახლეობის ნაწილმა გამგებელი უყურადღებობაში დაადანაშაულა, მანამდე კი ცერცვაძემ შეგრებილებს მთავრობის სამოქმედო გეგმა გააცნო და სოფელს სოფლის მკვიდრთა პრობლემებზე ისაუბრა. გამგებელმა სოფლის პროექტის ფარგლებში მშენებარე ხიდის დაათვალიერა, რომლის მშენებლობაც 20000 ლარით ფინანსდება. შეხვედრის ბოლოს ინციდენტი მოხდა მეცხრე ათის გადამღებ ჯგუფსა და გამგებელს შორის. ცერცვაძე იმის გამო გაღიზიანდა, რომ ჩვენი ჯგუფის ოპერატორი ხიდის დათვალიერების კადრებს იღებდა. Eti umaduri adamiani gamovardeba khono titvasa chekhvedraze me saitob nanakhi samqas es kalbatoni ese go dadguli spektakli es otsnebas chveia ese ta kalbatonis qolgan nakhaven tito dadgun spektaks akhortsileben qolotvis chem shekhvedraze ეს არის ახალი 12-ზე განვიხილოთ გამოშვებას. პენტაგონი ირანს სირიის არმიის წვრთნაში ადანაშაულებს. ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივნის განცხადებით, თეირანი ასადის ერთგულ მეომრებს ამზადებს და იარაღით ამარაგებს. პენტაგონში გამართულ პრესკონფერენციაზე თეირანის ბირთვულ პროგრამასა და ისრაელ-ირანის დაპირისპირების თემაზეც ისაუბრეს. Teherani Damascus iaragit amaragebs. Iranis revolutsiis darajebi ki Sunniti mebrzolebis cinaagmdeg Alavit mebrzolebs rtnian. Amzimebraldebis shesaghe Pentagonis shepa jurnalistebtan isaubra. Leon Panetas tkmit regionshi Iranis mzardi interesi situatsiis gauaresebaa.
I don't believe they've made a decision. Armjera rom akhla Israeli Irans tavs daeskhmeba, ratma unda Israeli suverenuli sakhmtsipua da Tel Avivshi sakutari eronuli usaptqobis interesebidan gamomdinare miigeben gadatsvetilebas, magram fikrob rom isin Irans ar daartqamen. Realoba isa rom molaparakebis resursi kidev arsebobs. Леон Панетан брифингзе Израиль Ирани შესაძლო დაპირისპირებაზეც ისაუბრა. თავდაცვის მდივნის განცხადებით ეირანის ბირთვულ ობიექტებზე სამხედრო დარტყმა Tel Aviv-ში ჯერ არ გადაუწყვეტია. The reality is სრულიად ნათელია, რომ ირანი დიდ როლს თამაშობს სირიის კრიზისში. აშკარაა, რომ ასადის რეჟიმის მხარდასაჭერად ირანის რევოლუციის დარაჯები სირიის სამთავრობო ჯარებს ცვლიან. ეს ბუნებრივია ჩვენ შეშფოთებას იწვევს. ამერიკის შეერთებული შტატების შეიარაღებული ძალების გაერთიანებული შტაბების უფროსის გენერალ მარტინ დემპსის ვარაუდით, ისრაელს ირანის ბირთვული პოტენციალის სრული განადგურება არ შეუძლია. შეიძლება მე ყველაფერი არ ვიცოდე მათი სამხედრო ძალის შესახებ, მაგრამ იმ ინფორმაციით რაც მაქვს, ისრაელს ირანის ბირთვული ამბიციების მხოლოდ დაყოვნება შეუძლია და არა განადგურება. პენტაგონის განცხადებამდე ერთი დღით ადრე ისრაელის მთავრობაში საკადრო ცვლილება მოხდა. ისრაელის თავდაცვის მინისტრად ავი დიჩტერი დანიშნეს, რომელიც დარწმუნებულია, რომ თეირანის ბირთვულ ობიექტებზე თავდასხმის შემთხვევაში ისრაელი მარტო არ უნდა დარჩეს. სირიელ ტოლვილებს საერთაშორისო თანამეგობრობისგან მეტი დახმარება სჭირდება და აცხადებს გაერო ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის შეერაღებული დაპირისპირების გამო მოსახლეობა მასობრივად ტოვებს სირიას. ბოლო მონაცემებით მეზობელ სახელმწიფოებს ომს გამოქცეული 150,000 სირიელი აფარებს თავს. სირიელი დევნილების რაოდენობა დღითიდღე მატულობს, რაც მათ მდგომარეობას კიდევ უფრო აუარესებს. დონორი ორგანიზაციები მხარში უდგანან ლტოლვილებს და ჰუმანიტარულ დახმარებას გზავნიან ჩასახლებულ რეგიონებში. საჭიროა ამ დახმარების გაზრდა. თურქი დეპუტატი თავისუფალია ორდღიანი მძევლობის შემდეგ ქალაქ ტუნჩელში გადაცებული ქურთული წარმოშობის თურქი პარლამენტარი გაათავისუფლეს. ამ მომხრეებთან შეხვედრის შემდეგ ჰუსეინ აიგუს ქურთების მუშათა პარტიის აქტივისტები დაესხნენ თავს. როგორც ირკვევა, ჩემ წინააღმდეგ პიროვნული პრობლემა არ ქონდათ. გადაცება ალბათ პოლიტიკურ პროპაგანდას ემსახურებოდა. ჩემი გათავისუფლება კი მათი თქმით გზავნილია, რომ მშვიდობას ემხრობიან. უკრაინის ექს-პრემიერ-მინისტრის იულია ტიმოშენკო სასამართლო კვლავ გადაიდო ამჯერად ბრალდებულის ავადმყოფობის გამო. უკრაინის პროკურატურა დატოს აღებულ იულია ტიმოშენკოს გადასახადების დამალვასა და ფულის გაფლანგვაში ზდებს ბრალს. ყოფილი პრემიერი სხვადასხვა დანაშაულის გამო 7 წლიან სასჯელს უკვე იხდის. სასამართლოს მოსმენა სავარაუდოდ 11 სექტემბრისთვის გადაიდო. მოვედით რომ ხარი დაუჭიროთ ექს-პრემიერს. პროკურატურის გადაწყვეტილებას არ ვეთანხმებით. ტიმოშენკო უდანაშაულოა და მას მალე გაათავისუფლებენ. BBC-ის ყოფილი გენერალური დირექტორი მარკ ტომსონი ნიუ-იორკ ტაიმსის პრეზიდენტი გახდა. ტომსონი BBC-ში 1979 წლიდან მუშაობდა, 2004 წლიდან კი კომპანიის დირექტორია. ხელმძღვანელობდა ტელევიზიას 8 არხს, 50 რადიოსადგურს და ინტერნეტ მომსახურებას. შერ კიდევ მარტში ტომსონმა განაცხადა, რომ ლონდონის ოლიმპიადის დასრულებისთანავე დატოვებდა თანამდებობას. BBC-ზე ტომსონის მთავარი მიღწევა პროგრამა IP Layer-ია, რაც მაყურებელს გამოტოვებული გადაცემის უფასოდ გადახვევისა და თავიდან ყურების საშუალებას ასაძლევს. ვიცოდი რომ რთული გადაწყვეტილება მივიღე, მაგრამ BBC-ის თანამშრომლებმა გააცნობიერეს, რომ ეს ნაბიჯი რეალურად კომპანიის ძლიერი მომავლის გარანტია. პილიგრიმების მსვლელობა პოლონეთში ღვთისმშობლის მიზნების დღესასწაულთან დაკავშირებით პოლონელი კათოლიკები 200 კილომეტრის გავლას ფეხით აპირებენ. ისინი ვარშავის სამხრეთით მდებარე ბრწყინვალე მთისკენ გაემართებიან სალოცავამდე. ჩასვლას პილიგრიმები 10 დღეს მოანდომებენ. მსვლელობაში ძირითადად სტუდენტები მონაწილეობენ. ტრადიციულად დღესასწაულში ამერიკელი სამხედროებიც მონაწილეობენ. პოლონეთში ეს რელიგიური რიტუალი სათავეს მე-15 საუკუნიდან იღებს. რუმინეთში გაუსაზლისმა გვალვამ მოსავლის დიდი ნაწილი დააზიანა, რამაც შესაძლოა ქვეყნის ეკონომიკას პრობლემები შეუქმნას. ქვეყანაში მარცვლეულის განსაკუთრებით კი სიმინდის მწირ მოსავალს ელოდებიან. ფერმერებს სახელმწიფოს მხრიდან სუბსიდიების იმედი აქვთ. რუმინეთის მთავრობა ენერგოკომპანიამ მდინარეების დონის დაწევის გამო ელექტროენერგიის წარმოება 25%-ით შეამცირა. ექსპერტების ვარაუდით ხანგრძლივი გვალვა მომავალი წლის მოსავალზეც იქონიებს გავლენას, რადგან მცირე მოსავლის გამო პროდუქტებზე ფასების ზრდაა მოსალოდნელი.
რთული წელი იქნება. გვალვა მოსავლის 80%-ზე მეტი დააზიანა, განსაკუთრებით ხორბალი, ქერი და მზესუმზირა. იმედი გვაქვს მთავრობის დახმარებით ნიადაგის კულტივაციას მაინც შევძლებთ. გვალვამ ცუდი მდგომარეობაში ჩაგვაგდო. ადრე პომიდურის კარგი მოსავალი გვქონდა. ყველაფერი უკუღმა მობრუნდა, ღმერთი ჩვენთან აღარ არის. არ ვიცი რა ხდება. ინგლისელმა წყვილმა ევრომილიონის ლატარიაში 158 მილიონი ფუნტ სტერლინგი მოიგო. ედრიან ბეიფორდი მუსიკალური მაღაზიის მფლობელია, ჯილიანი კი ჰოსპიტალის მედდა. მათ ორი შვილი ხავთ, ჯილიანმა ქმარს მანამდე არ დაუჯერა, ვიდრე თავად არ გადაამოწმა ლატარიის შედეგები. იღბლიანი წყვილი მოგებული თანხით პირველ რიგში სახლის შეძენას აპირებს. წელს ეს უკვე მეშვიდე გამარჯვებული წყვილია. I think once I managed უცნაურად იქცეოდა, გაფიქრებული იყო. კი მივხვდი რომ სიმართლეს ამბობდა, მაგრამ მაინც გადავამოწმე ყველა შესაძლო საშუალებით, ტელეფონით, ტელევიზიით, ინტერნეტით. როცა დავწმუნდი რომ ნამდვილად მოვიგეთ, სიცილია გვიტყდა. არქეოლოგიური აღმოჩენა ჭიათურაში მეცნიერები უნდოს გამოქვაბულს კვლავ დაუბრუნდნენ ადგილი, სადაც 300,000 წლისწინ ადამიანები ცხოვრობდნენ. არქეოლოგებისთვის კვლავ ამოცანად რჩება. სოფელ ვაჭევში მორიგი ექსპედიცია მოეწყო. არქეოლოგებმა წელს უფრო გვიანი პერიოდის ნივთებიც აღმოაჩინეს. ახლა ჩვენ მიმყოფებით უნდო კლდეში, ესე ეწოდება ამ ღვიმეს. უნდო ეწოდება იმის გამო, რომ ღვიმის ბოლოში არის უზარმაზარი უფსკრული. ანუ ეს არ არის სანდო. არ არის სანდო ღვიმე. აღმოჩენილია სხვადასხვა შუა საუკუნეების სხვადასხვა ტიპის კერამიკა, საკმაოდ საინტერესო. ფიქრობთ რომ ეს ღვიმე შეიძლება გამოყენებული იყო როგორც დროებით საცხოვრებლად, ასე ვთქვათ, ადამიანები გარკვეული პერიოდის მანძილზე თავსაფარებდნენ. აღსანიშნავია ის, რომ მხოლოდ წელს აღმოჩნდა ამ ღვიმეში მსგავსი ტიპის შუა საუკუნეების მასალები, რაც ჩვენ ადრე არ ჰქონდა. TBC galeriaში გერმანიის ქალაქ ინგოლშტადტის ქართული კამერული ორკესტრის კონცერტი გაიმართა. კონცერტს მსოფლიოს ცნობილი ბრაზილიელი დირიჟორი ლავარდ სკოუ ლარსენი დირიჟორობდა. ღონისძიებაზე შესრულდა მოცარტის და ჰაიდის ნაწარმოებები. კონცერტი მუსიკალური ფესტივალის მოგზაური ნოტები 2012 წლის ფარგლებში გაიმართა. მათ აქვთ ორმაგი მისია, ეხლა ჩამოვიდნენ მისთვის, რომ 6 წლის პაუზის შემდეგ კიდევ ერთხელ ასევე ქართულ სვენელს, რომელიც მოუთმენა გელოგები მათ, და ასევე ქონდათ საგანმანათლებლო ფუნქცია. მათ ქონდათ მასტერ კლასები ნიჭერ თეატრში და კონსერვატორიაში, საიდანაც შეარჩიეს 3 ახალგაზრდა ნიჭერი მუსიკოსი, რომლებიც ასევე დღეს მიიღებენ მონაწილეობას. ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაციით. ზუსტად 3 საათზე დავბრუნდებით, დარჩით ჩვენს არხზე.